Şevacamut da qarmaqca tükənimiz geoloba Aristoteles poetikis tanaxmat qolze tragediyuli pabula aris iseti pabula anagnorisi sarvexebit rodesats gmiris bedi imis gamo rom uzado ar aris isegi arts maizda maiz areteti da arts maizda maiz diketi anu samartlianobit ar aris gamorcheuli თუმცა რა თქმა უნდა საშუალოზე უკეთესია. თუმცა საშუალოზე უკეთესი მაინც არ არის ცხადი რომ იგულისხმება ზნეობრივი ასპექტი. შეიძლება იგულისხმებოდეს სოციალური ასპექტი რომ მეფია, დედოფალია, ტახტის მემკვიდრე არ ვინმე ბელადი. მოკლედ არ უნდა იყოს ზნით უზადო და აი ზუსტად ამ აი შეიძლება დაუბრუნდეთ ტიპს ხასიათს ნაკლის გამო დაშვებული შეცდომის ანუ ჰამარტიის გამო მოულოდნელად ისე პერიპეტეით უნდა შეიცვალოს გმირის ბედი ევტიხიიდან ანუ განცხრომიდან დისტიხიისკენ. აი თქვით რომ მთავარი პრობლემა არის ჰამარტია, მაგრამ კიდევ ეს უსტა ტრანსნიშნავს ხამარტიეს მართლა სერიოზული პრობლემაა და მე მგონი ამის სასახად გადაჭრა უბრალოდ შეუძლებელია. მაგრამ კიდევ სხვა პრობლემაა, რომ ამ ხამარტიის ქვეშ რა იგულისხმება. იგულისხმება დარკული ნაკლი თვითონ ზნეში თუ შეცდომა კალკულაციაში. თითქოს ერთი შეხედვით ჩანს, რომ პირდაპირ ამბობს არისტოტელე, რომ არ უნდა იყოსო ზნით და სამართლიანობით თუ გამორჩეული. ესე რაღაცა ნაკლი უნდა ჰქონდესო. მაგრამ მეორე მხრივ, ესე ორჯერ ამბობს, რომ ჰამარტია უნდა დაუშვასო. ალბათ ამ ნაკლის გამო. მაგრამ მეორეგან ამბობს, დიდი ჰამარტია უნდა დაუშვასო. აი ფონ ფრიცი მიიჩნევდა, რომ არავითარი მაინც და მაინც კორელაცია, კავშირი არ არის ზნის ნაკლსა და დაშვებულ შეცდომას შორის. რატომ? იმიტომ რომ ზნის ნაკლი უნდა იყოს მცირე, ხოლო შეცდომა ჰამარტი უნდა იყოს დიდი. და ვერანაირად ვერ გამოდის, არ არის შესატყვისი, ესე იგი ისევ, რა თქმა უნდა, სამართლიანობის პრინციპის გათვალისწინებით, რომ მცირე დანაშაულისთვის დაემართოს გმირს დიდი უბედურება. ესე იგი დიდი უბედურება და ეს შეცდომა, რომელსაც მოყვება დიდი უბედურება, არ არის თანაზოვადი იმ მცირე ზნის ნაკლის. როგორც ჩანს, ხლა რა ვიცი, ჩემაროც მოგახსენებთ, რომ აი ეს ნაკლის მომენტი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მაყურებელში არ აღიძრას აღშფოთების აფექტი, რომ რაღაცნაირად შეარბილოს ამ მცირე ნაკლმა, გმირის მცირე ნაკლმა, და ამ ნაკლის გამო დატეხილმა უბედურებამ მაყურებლის რეაქცია, აღშფოთება. Ну, ეს ჩემი ვარაუდია, სულებით არ არის აუცილებელი, რომ ეს მართლაც ასე იყოს. აი მეორე მიმართულება, რომელიც მიიჩნევს შეცდომაში, ესე ტრაგიკულ შეცდომაში არაზნის ნაკლს. უბრალოდ მეორე რატო, ფრიციც ამას ამბობს, მაგრამ აი მეორე მიმართულება კაფიოთ აღნიშნავს იმას, რომ ხამარტიაში მთავარი პრობლემა გახლავთ ის, რომ გმირი რაციონალურად ვერ ახერხებს კალკულაციას. Ну, ისევ ელსი ამას კიდეც იჟინებს. კალკულაციას რისი? Так, что-то უნდა გადავხვდეთ და არისტოტელეს თეორიას უკვე ეთიკის ჭრილში უნდა შევეხოთ, გაკვირთ მაინც, რომ გასაგები იყოს რაზეა საუბარი. Ну, ერთია, როდესაც ვინმე არ იცი ზოგადი პრინციპი. Ну, а ეს პირდაპირ არის მოხდერია და ადიქია. Магалитат არ იცი ადამიანმა, რომ ქურდობა ცუდია. Ан магалитат мамის მოკლა და დედის ცოლად შერთო, რომ ეს არის სიავე. Ну, ამ შემთხვევაში ვიტყვით, რომ ეს არის საშინელი სიავე და საზაგლობა, ანუ მოხდერია და ადიქია, უსამართლობა და მთელი უბედურება. გასაგებია, რომ ამაზე არ არის საუბარი პოეტიკაში, იმიტომ რომ არისტოტელე პირდაპირ გამორიცხავს ცალსახად ამგვარ ჰამარტიას. მეორე
შემთხვევა გახლავთ ის, რომ იცის, რა თქმა უნდა, ოიდიპუსმა, რომ დედისცოლად შერთვა არ შეიძლება, მამის მოკვლა არ შეიძლება და არც იძავს ამას, უბრალოდ არ იცის ფაქტობრივი გარემოებები. ანუ არ იცის, რომ კაცი, რომელსაც კლავს, არის მამა. Და ქალი, რომელსაც კლავს, არის დედა. ესე იგი, ამ შემთხვევაში არ ცოდნა დაკავშირებულია არა აი სილოგიზმის მეთოდით რომ აღწეროთ, სილოგიზმი რომ გამოვიყენოთ უბრალოდ ნიმუშად, არა დიდი წანამძღვარი, რომ მამის ყველობა არ შეიძლება ან დედის ცოლად შერთვა საზიზღრობა, ეს იცის. არამედ ის, რომ აი ეს კაცი, ვისაც კლავს, არის მამამისი, აი ეს მცირე წანამძღვარი არის, ანუ არ იცის ფაქტობრივი გარემოება ამ შემთხვევაში. Da amiz gamo, eski utsodin robit, ušveps hamartiyas. Magram, akats, dalin šorstru arca videt, kaj si martiva darali sakmi, magram, programat verši volt, akats ariz gamskhoba njumanši. Es, arcodna, šeidleba adamianuri bunebiz gatvalisti nebit, იყოს კალკულირებადი, შეიძლება არ იყოს. აი მაგალითად როგორც აი როგორც იურისტები ეთქოდნენ, ну ეს ცოტა ისეთი ბუნდოვანი ფორმულირება, მაგრამ როგორც არის. ყოველდღიურობისა და წინდახედულობის გათვალისწინებით. ხო, როცა ნაწინასწარმეტყველები აქვს ოიდიპუს, რომ ამას მოკლავს და დედას მოკლავს. გასაგებია რომ უნდა იყოს ფრთხილად. და უნდა დაუშვას რომ პრინციპში კალკულაცია შესაძლებელია. აი, სხვა შემთხვევა იქნებოდა, რომ საერთოდ არ ქონოდა გაგონილი არაფერი, რომ შეიძლება მოკლავს დედა და შეიძლება მამა და შეერთოს დედა ცოლად. აი, მაშინ სხვა საქმე. მაშინ ეს ცალსახად იქნებოდა ჰამარტიას სხვა შემთხვევა, როდესაც ადამიანური ბუნების გათვალისწინებით შეუძლებელია კალკულაცია. მამას, ну, ამას ჰქვია აჭუქემატა. როცა შემთხვევით ან არცოდნით არის ეს ყველაფერი. ამაზე ახლა შორს ვარ შევიდეთ არგუმენტაციის თეორიაში, ამაზე უფრო ცალად ვისაუბრებთ და უფრო დეტალურად განვიხილოთ. მაგრამ მე მინდა კიდევ ერთი მომენტი დავამატო. იცით, აი ესეთი უფრო გასაგები მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რომ მე ვიცი ზოგადად, რომ მაგალითად საშიშია საგზაო მოძრაობის დარღვევა, ინ აბსტრაქტო. მეცაც კი ვიტყოდი, აი ღამღამობით, როცა მახსენდება, რომ აი დავარღვიე კონკრეტულად მოძრაობის წესები. აი ხო შეიძლება იქნება მანქანა და რაღაც სასწაული საშინელება მომხდარიყო. მაგრამ ინ კონკრეტო, აი როდესაც კონკრეტულ სიტუაციაში ვარღვევ, აი რატომაც დარწმუნებული ვარ, მიხოთ იმისო, რომ ვიცი, რომ შეიძლება ინ აბსტრაქტო, აი როგორც ოიდიპუსის შემთხვევაში, ხო? ამას მოყვებს ძიმე შედეგი, ისე როგორც ოიდიპუსმა იცის, რომ ინ აბსტრაქტო შეიძლება მამა მოკლას და დედა შეირთოს ცოლად, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რატომაც დარწმუნებული, რომ ვისაც კლავს, მიუხედავად იმის, რომ ვისაც კლავს მამის ტოლა კაცია და ვისაც ცოლად ირთავს დედის ტოლა ქალია, მიუხედავად ამისა, რატომაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინ კონკრეტო, ანუ დარწმუნებულია, რომ არ იქნება ვისაც კლავს მამა და ვისაც ირთავს ცოლად. უბრალოდ მე მეცაც ვიტყოდი, არა თუ დარწმუნებულია, არც კი უშვებს, რომ ეს შეიძლება ასე იყოს, არც კი ითვალისწინებს ისე როგორც მე, ხო არ მოძრაობის წესს რომ ვარღვევ, ну არც კი ვითვალისწინებ, რომ შეიძლება იქ რაღაცა უბედური შემთხვევა მოხდეს. Ну აი ესეც გასათვალისწინებელი, ანუ ესე საუბარი რაზეა, რომ თუ არ არის სულყოფილი გმირი სიქველი, სიქველი არ ვიცი ქართულად, ცოტა არაზუსტი შესატყვის ეს სიქველი, არეტეთი, ანუ ღირსებებით, რა ვიცი, სიკეთეებით და სამართლიანობით, ესე იგი რაღაცა ნაკლია აქვს. და მეორე მხრივ, ესე იგი თუ რაღაცა ნაკლია აქვს, ესე იგი რაღაცა ხასიათით ტიპოლოგიით სულყოფილი არეტო, სულყოფილი გმირი არ იზამდა ამას, ან იზამდა მხოლოდ ისეთ რაღაცას, რაც შეუძლებელია, რომ გაითვალისწინოს. Და ამ შემთხვევაში მასზე დატეხილი დანაშაული, ბოდიში,
უბედურება იქნებოდა აღმაშფოთებელი, რაც არ არის ტრაგედიული. ამიტომ, ესე იგი, მისი ნაკლი რაღაცგვარი არის, თუმცა თავს დატეხილი უბედურება არ არის თანაზომადი იმისა, რა ნაკლიც არის. Da ეს არათანაზომვადობა საიდან ჩნდება, ან საიდან წარმოიშობა, ეგ არის ზუსტად მთელი პრობლემა. Ანუ, ესე იგი, რაღაცნაირი კორელაცია, შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაცნაირი კორელაცია არსებობს ნაკლსა და დამტკდარ უბედურებას შორის. Რატო? იმიტომ, რომ ჰამარტიის გამო ატყდება უბედურება, ხოლო ჰამარტია ამ ნაკლის გამოა დაშვებული. Ჩადენილი უფრო ზუსტად. Მაგრამ მეორე მხრივ კორელაცია არ არის ცალსახა. Აი, სხვაგვარად რომ ვთქვათ, ხო, როცა მაგალითად ამბობენ ხოლმე, რომ თუ არ ვიცი, ივარჯიშებ, არ ვიცი, კვირაში 150 წუთს ასეთ და ასეთ ვარჯიშებს გააკეთე, 150 წუთიდან 250 წუთამდე, არ ვიცი, კოპენჰაგენის კვლევა რასაც აკეთებს, ხო, მაშინ სტატისტიკურად ყველა დაავადებებით სიკვდილი ცირდება ამდენი და ამდენი პროცენტი და ნუ არ ვიცი, ხანგრძლივობა ხდება ამხელა, ამდენი და ამდენი ხუთ არ მოხდეს მონაცემი. Შეიძლება აქ რაზეა საუბარი, რომ რა თქმა უნდა კორელაცია არის, მაგრამ კორელაცია არ არის თვალსახა. Ესე კიდე უნდა გაგიმართლოს, რომ მოხდე იმ ბედნიერთა, თუ ეს ბედნიერება არ ვიცი, მაგრამ მოხდე იმ ბედნიერთა რიცხვში, რომელზეც ეს კვლევა ამბობს, რომ აი დადებითი შედეგი ექნება ცხოვრების ესეთ წესს. Აი სწორედ ტრაგედიული ეფექტი, ანუ რა არის ტრაგედიული ეფექტი, ისევ აფექტი, ხო, როგორი აფექტი, ფობოსი და ელეოსი, არისტოტელეს თეორიის მიხედვით, არის აი ზუსტად დაჭერილი ზღვარი თავს დატეხილ უბედურებასა და ჩადენილ ჰამარტიას შორის, რომ რაღაცნაირად უნდა იყოს დამნაშავე ოღონდ არა ძალიან, იმიტომ რომ მაშინ ხო ფილანტროპიას თუ გამოიწვევს გმირი, ან ხლა ეს თქვი რომ ორივე თეორია და პრინციპში ერთმანეთს არ წინააღმდეგება და ეს არსებითი წარმოშობის შემთხვევაში, ან იმის გამო რომ ნაკლი აქვს, ან იმის გამო რომ ნაკლიც აქვს, ან მისი ნაკლი ვლინდება მხოლოდ იმაში რომ ვერ მოახერხა იმის კალკულირება, პრინციპში ისი კალკულირებაც იყო შესაძლებელი, ანუ გათვლა. თუ ერთ-ერთისკენ გადაიხარა, მაშინ არისტოტელეს ვერსიით ვერ ვიღებთ უზადო ტრაგედიას. Ну, ერთ შემთხვევაში ვიღებთ ნეოკლასიციストურ ტრაგედიას, აი სადაც სენტევრემონი პირდაპირ ამბობდა, რომ აი თელ ტრაგედიული ეფექტიო მდგომარეობს იმაში, რომ არისტოკრატმა გმირმაო უთმინოთ უნდა დაითმინოს ის უსამართლობა, რაც ატყდებაო თავსო. Ну, ეს ჩვენ თქვით, რომ საერთოდ ხატული ნაწარმოები შეეხება ადამიანს და არა ღმერთს. წმინდასაც კი არა, იმიტომ რომ წმინდა ენა ღმერთი ეგ სხვა ბუნების ტექსტია, თეოლოგიური ან არ ვიცი, ჰაგიოგრაფიული, მაგრამ არა მხატვრული. Ანუ ფაქტურად საუბარია არა ანთროპოლოგიაზე, არამედ ღვთაებრივ ბუნებაზე, რომ უსამართლო უნდა დაითვინოს არისტოკრატულმა გმირმა, აი როგორც კატანი ვახსენეთ ისე და ნუ უთმინოთ აიტანოს, ეს კი სტოიკურად აიტანოს ეს დაუმსახურებელი უბედურება. ან მეორე კიდურესებაა შექსპირის ზოგიერთი ტრაგედია, როცა ეს გმირები იდენენ, არ ვიცი, წარმოუდგენელ საძაგლობას და შემდეგ მათ ისე მხატვრული სამართლიანობის გათვალისწინებით მიეზღვებათ. ანუ დამსახურებულად. აი არისტოტელეს მიხედვით არც ერთი და არც მეორე ვერსია არ არის მისაღები. არამედ არის აი ზუსტად რაც თქვით, რაც არის ცენტრი ჰამარტიის გამო გმირის ედის ცვლილება განცხრომიდან უბედურებისკენ. ერთი ცხადია, ხო, ეს რასაც ელსი ამბობს, რაც ახსენე და თქვი, რომ ბოლომდე არ მგონია, თქო, სწორი იყო თქო, მაგრამ რასაც ამბობს, ეს სწორია, რომ ერთია გასაგები უცოდინრობა. ოღონდ რისი უცოდინრობა? უცოდინრობა მოყვარეს და მტრის. როგორც ოიდიპუსი, ხო, არის ოიდიპუსმა რომ კლავს დედას, ებოდიში კლავს მამას და ცოლად იტავს დეფიბიქით არ გამომივიდე. ძალიან არასასიამოვნო იქნება. უცოდინრობით მოსდის გარკვეული ფაქტორები გარემოების.
არის ელსისთვის ჰამარტია შემოიფარგლება მხოლოდ ამ შინაარსით. Ამ მოცულობით, რომ როდესაც გმირი უშვებს უცოდინრობით ჰამარტიას. Ახლა ჩვენ პოეტიკაში არისტოტელე თეორიულად არ მიჯნობს ჰამარტიაზე, არ გვეუბნება ზუსტად რას გულისხმობს, გარდა იმ შემთხვევისა, რომ გამორიცხავს, ანუ მოხთროსი არ უნდა იყოს, ანუ არ უნდა იყოს უსამართლო და ავიო, საზიზღარიო. დანარჩენს აღარ აზუსტებს. და თუ კი სხვა ეთიკურ ტრაქტატებს მივაპროფთ ყურადღებას, აღმოჩნდებ ძალიან სიღრმეებში რომ არ შევიდე, იმიტომ რომ ესეც ძალიან გამიგრძელდა, რომ ჰამარტია და მით უმეტეს მისი ზმნური ფორმა, ჰამარტანო. ჰამარტანო ნიშნავს, როცა მიზანს აცილებ, როცა ცდები, როცა საზაგლობას იდებს, ხო? უამრავი მნიშვნელობა აქვს დაწყებული ოქროშვალის გადაცდომიდან, ეს ცნობილი თეორია რაც არის ოქროშვალის შესახებ, არმეტობისკენ, ანაკლებობისკენ, დამთავრებული ბავშვობის, ბავშვური, ინფანტილური ჭირვეულობით. საიდანაცო, როგორც არისტოტელე ამბობს, ეტიმოლოგია ახლა არ ვიცი რამდენად სწორია, საიდანაცო აიღესო ცნება ჰამარტანო. Да, ну, ამასაც ამბობს, რომ აი თვითონ ჰამარტანო უსასრულოა, რადგან როგორც პითაგორელები ამბობდნენ, ბოროტება უსასრულოა და სიკეთესო ზღვარი აქვს. ანუ ეს შეიძლება იყოს დაუოკებელი ჟინითაც. ხო, კიდევ ერთი მომენტი უნდა მეთქვა, რომ შეიძლება კიდევ რა შემთხვევა იყოს. არისტოტელეს მიხედვით, რომ მე მგონი მე რასაც ვაკვირდები, კიდევ უფრო მეტი შემთხვევა, რომელიც არისტოტელეს არ აქვს განხილული, ანუ ზნეობრივი შეცდომის თვალსაზრისით. აი ახლა ასეც უნდა ვისაუბრო, რომ შეიძლება ადამიანმა იცოდეს, რომ მაგალითად ღვინის სმა ცუდია, მაგრამ დაუოკებელი ჟინმა შეიპყროს და სათუთ გაოცნეს. აი მე მომართება ხომ განსაკუთრებით ზამთრობით, ვიცი რომ გორმუცელობა ცუდია, მაგრამ ნუ იმდენად დაუოკებელი ჟინი მიმართება, რომ შაურმები და შოკოლადები რაღაცები ვჭამო, ნუ ვიცი რომ ცუდია, მაგრამ მაინც ვაკეთებ. ანუ ვერ ვაგმავ საკუთარ თავს. აი როგორც სენეკას მედიაში თუ არა ოვიდიუსთან არის, სენეკასთან არა ოვიდიუსთან, რომ სულში მედიაზე, რომ ხედავ რა არის კარგი, ვაფასებ რა არის კარგი, მაგრამ მაინც გული მიმიწევს ავისკენ. ხო, ესეც შეიძლება. და მათ შორის ამარტი ამასაც ნიშნავს არისტოტელესთან, როცა თავშეუკავებლობა ან უმართაობა. ისე იგი, აი ამ შემთხვევაში ეს არის ნებელობითი დეფექტი. არა ზოგადის არცოდნის დეფექტი, არა კალკულაციის დეფექტი, ანუ არ ვიცი ფაქტობრივი გარემოება, არამედ ნებელობითი დეფექტი, რომ კი იცის რომ მეგარი, მაგრამ რა ვქნა. იძულებული ვარ ეს გავაკეთო, რატო? იმიტომ რომ ბუნებას ვერ უპირისპირდები, ან გარემოებამ მაიძულეს, ან ჩემ შეძლებას აღემატება. მათ შორის ესეც არის ჰამარტია. მათ შორის უცოდინობა, როგორც ვთქვით, მათ შორის, აი მაგალითად არისტოტელე გამიჯნავს ჩადენილ ჰამარტიას უცოდინრობით და უცოდინრობაში. ეს ორი სხვადასხვა რაღაცა. აი უცოდინრობით თუ ჩაიდინა, ან ნაკლები უბედურება, ან საერთოდ შეიძლება გაამართლო კიდევაც ადამიანი, თუ ხარ შეეძლო გათვლა ადამიანს შეძლებას. ხა თუ ოიდიპუს არ აქვს ნაცინასწარმეტყველი, რომ დედა შეერთავს ცოლად და მამას მოკლავს, ხო? Ну, საიდან უნდა შეძლებოდა, რომ გაეთვალა, რომ ვისაც კლავდა და ვისაც ცოლად თავდა, მამა და დედა იყო. გასაგებია, რომ ამ შემთხვევაში, აი როგორც დასაწყისში ვისაუბრეთ ტიპოლოგიაზე, მისი მოქმედების მიზეზი არა მასში, არამედ გარეთ არის, კერძოდ რაში, უცოდინრობაში არის ეს გარემოება. ამიტომ გონია, რომ დედა და მამა აქვს და არც კი უშვებს, რომ შეიძლება დედა და მამა იყოს, მე აღმოჩნდება, რომ თურმე დედა და მამა ყოფილა. ეს სხვა შემთხვევაა. ანუ, მაგრამ სხვა შემთხვევაა,
როდესაც მაგალითად აფექტში იდენს, აი მაგალითად მრისხანების აფექტში. ადამიანი დანაშაული. აი არისტოტელეს თანახმად ხოთშორის ევდემოსის ეთიკაში ცოტა სხვა რამეს წერს და ნიკომახის ეთიკაში ცოტა სხვა რამეს. ანუ გაორებული აქ არისტოტელეს დამოკიდებულება ასეთი შემთხვევისადმი, რომ თითქოს აფექტი ისე უბინდებს გონებას, რომ არ იცის რა სჩადის. არ იცის რა სჩადის, აქაც გასარკვევია, რომ აი კალედონის ნადირობის დროს მელიაგროსი, როცა ბიძას კლავს პლექსიპოს, მე მგონი, ეხ პლექსიპოს, არ იცის, რომ ბიძა, თუ არ იცის, რომ ისევ ზოგადი პრინციპი არ იცის, ანუ სილოგიზმის დიდი წარმომძღვარი, რომ ბიძის ყველობა ეს საშინელი წაწყმედაა. მოკლედ, ძალიან სიღრმეებში კიდევ რო არჩევ, თუ ძალიან საინტერესო საუბარი ზნეობრივ მორალურ ჭრილში. ნიკომახის ეთიკა ვერაფერს, და საერთოდ ეთიკური ტრაქტატები ვერაფერს ვერ გაგვარკვევენ ამ საკითხში, პირიქით. კიდევ უფრო დაგვაბნევენ. Ну, ერთადერთი, ეს ვთქვი, რომ ვიცით, რომ გმირი არ უნდა ჩადიოდეს საძაგლობას, ოიდიპოსი არ უნდა კლავდეს მამას და ერთადერთ ცოლად, იმიტომ რომ არ იცის ის, რომ არ შეიძლება მამის ყოლობა და დედის ცოლად შეერთვა. ეს მარტო ეს გამოირიცხა, დანარჩენ ყველაფერი შესაძლებელი. მაგრამ ეგება და არის, შეიძლება იყოს რაიმე გასაღები თვით ტექსტში. და მე მგონია, აი ამ თეორიულ და ფილოსოფიურ ტექსტებზე უფრო მეტად, თვით არისტოტელეს სხვა რამ უფრო მეძგვეუბნება ჰამარტიასთან დაკავშირებით.